დადიანი მეგრულ სიმღერებიდან თუ მეგრული მოთქმიდან ისმის ცხანის თქარუნი და ჭიხვინიც მოდიდდა იქნებ ელვა ავარდა ძველ ლაზური აფრიდან ანდა წმინდა გიორგი მარტვილიდან აფრინდა ფარის ყაბალახიანი ღამის ნაბდიანი მიდის მიიჩქარის ხოტნე დადიანი რახანია ეკლესიებს შესევია ჭირყვავი და ციხებს აზიური სიმღერები ჭირხლავენ ცას უყეთენ კოცონები და ყარვები მონგოლთა ვერ იქნება ოქტაგორა საქართველოს გოლგოთა მაშ გაფრინდი ბედაურო გრძელ ფაფარა კანჭწვრილო ოჩოკოჩის გახედნილო და ჭინკების გაწვრთნილო არც ქერი გავს, არც არაღი, არც მოთმენა, არც ძილი, ახრამუნე, ჰორიზონტი, ბადახუხე, ბანძილი, ჩქარობს, ავსებული ურვით, ცოტნე დადიანის, რაინდული გული. ისერ ისმის თქარუნი და ჭიხვინი რაშის, ხედავს სამეგრელოდან ამხედრებულ აჩრდილს, ოჭენაობს, მოგელავს, თოხარიკით, ჩორთით, ფაფარები დაწეწილა საუკუნის ფოთი, ამ ხიჟინით, ამ სულით, ამ მარადილ ტოლვით, ისევ ხიზლობს უძველესი მეომარი ტომი, ისევ ფეთქავს, ისევ სცემს, ლეგენდებად თქმული, პატარა საქართველოს რაინდული გული.